26 ივნის სოფელ მერეთში პოლიციელების პასიურობა და საჯარო სამსახურის პოლიტიზაცია დაფიქსირდა. ასე აფასებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია გორის რაიონის საზღვრისპირა სოფელში. ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრაზე მომხდარ ინციდენტს. ასოციაციის დასკვნაში წერია, რომ სამართალდამცავებს ძალადობის აღსაკვეთად არაფერი გაუკეთებიათ. ახალგაზრდა იურისტები განსაკუთრებულად იმ ფაქტით არიან შეშფოთებულები, რომ კონტრდემონსტრაციაში საჯაროს მოხელეები მონაწილეობდნენ, მათ შორის მერეთის რწმუნებული ვასილ თევდორაშვილი, გორის მუნიციპალიტეტის გამგეობის სპეციალისტი ლევან ბიძინაშვილი, ასევე სამაშველო სამსახურის უფროსი. ამავე დასკვნაში ასოციაცია ქართული ოცნების გორის შტაბის იმ წევრებზეც წერს, რომლებიც ინციდენტიდან რამდენიმე საათში აიყვანეს. ახალგაზრდა იურისტები გადაღებულ ვიდეო მასალას იშველიებენ და წერენ, რომ ერთ-ერთი დაკავებული დავით ბზიშვილი ძალადობის აქტებში არათუ ჩართული არ იყო, არამედ მას წაქცეულ მდგომარეობაში თავდამსხმელები სცემდნენ. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მოუწოდებს ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს დაიცვან პოლიტიკური ნეიტრალიტეტი და ხელი არ შეუშალონ შვიდობიან შეკრებას. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კი ძალადობაზე დროული რეაგირება უნდა მოახდინოს. პოლიციის როლი იყო ის, რომ ჩამდგარიყო ამ დაპირისპირებულ მხარებს შორის და არ მიეცა მათთვის ერთმანეთთან ფიზიკური შეხების შესაძლებლობა. ეს არ გააკეთა პოლიციამ, მან აშკარად პასიური როლი გამოიჩინა ამასთან მიმართებაში და დაარღვია საქართველოს კონსტიტუციის 25 მუხლით გარანტირებული მშვიდობიანი შეკრების უფლების დაცვის პოზიტიური ვალდებულება.